ეხლა დაუბრუნდეთ მაინც დიფუზიას, ანუ აი გავრცელებას. იმიტომ რომ ეს არის ფაქტობრივად ჩვენი დღევანდელი საუბრის საგანია რა, გლობალიზაცია სხვა არაფერია თუ არა ისევ დიფუზია, მაგრამ გაცილებით უფრო მაღალი ტემპის. და რომელსაც ხელს უწყობს ახალი ტექნოლოგიები და ლიბერალიზმის ფილოსოფია. ეხლა კაცობრიობა დიფუზიის გარეშე ფაქტობრივად გაცილებით უფრო ნელი ტემპით გავითარდებოდა. თუ კი საერთოდ არ იქნებოდა დიფუზია, მაშინ რა მოხდებოდა? ამის თქმა ძალიან ძნელია, იმიტომ რომ იზოლაციონიზმი და აი ესეთი სრული იზოლაცია კულტურული ყოველთვის იწვევს კატასტროფას. Ну, ამის ძალიან კარგი მაგალითია კუნძული ტასმანია. კუნძული ტასმანია მოიხსენებათ არის ავსტრალიასთან. მაგრამ ისე მოხდა, რომ ის გამოეყო ავსტრალიას ისე, რომ ადამიანები, რომლებიც იქ ცხოვრობდნენ, უკვე ფაქტობრივად დარჩნენ სრულ იზოლაციაში. იმდენად, რომ მათ არც იცოდნენ გარეშე სამყაროს არსებობა. და როდესაც ჰოლანდიელები ჩავიდნენ იქ პირველად, ტასმანმა აღმოაჩინა, აბელ ტასმანმა ტასმანია. მათ აღმოაჩინეს კულტურა ყველაზე პრიმიტიული, რომელიც კი ოდესმე ევროპელებს უნახავთ სად. რატო? იმიტომ რომ არავითარი ესე იგი მას დიფუზია აღარ იყო, ესე იგი არაფერი არ შემოდიოდა მათთან და კულტურა იყო რაღაც მინიმუმამდე დასული. და არათუ წინააღმდეგობის გაწევა. თქვათ ახლა ამერიკელი ინდიელები, არა, წინააღმდეგობას უწევდნენ თეთრებს. ის კი არა. ავსტრალიელი აბორიგენებიც კი რაღაც ნაერად მაინც რაღაც წინააღმდეგობას უწევდნენ. აქ ლაპარაკი არ იყო არავითარ წინააღმდეგობაზე, არათუ წინააღმდეგობაზე. ესე იგი, იმუნიტეტი არ ქონდათ არც ერთი დაავადების მიმართ. და ტასმანიელები სურდოსგან ყვნებოდნენ. ესეც იმიტომ რომ იზოლირებული იყვნენ მთლიანად. აი იზოლაცია ესე იგი ყველაფერ ამას იწვევს. ტასმანიელები დღეს არ არსებობენ. ეს არის მთლიანად ამოწნა სწორედ იმიტომ რომ მას არავითარი ესე იგი შესაძლებლობა არ ქონდა გადარჩენის თუნდაც იმუნიტეტის გამო. და აი მე ისიც მახსოვს რომ ბოლო ავსტრალიელი უბრალოდ ტასმანიელი ქალბატონი რომელსაც სახელად ერქვა ტრუგანინა გარდაიცვალა 1875 წელს. ესე იგი ეს ერი აღარ არსებობს. ამიტომ იზოლაცია რა საკვირველია საშინელებაა. მაგრამ მე იმაზეც ვიფიქრია, რომ აი კულტურული დიფუზიის გარეშე არათუ ჩვენი აი ყოფითი ტექნიკა, მედიცინა და სხვა უმნიშვნელოვანესი ასპექტები, არამედ ჩვენი დიეტაც გაცილებით ღარიბი იქნებოდა. აი მითხარით, მე არ ვიცი, მე ფიქრობ ხოლმე ამაზე. სიმინდი, კარტოფილი, პამიდორი, ლობიო, ეს პროდუქტები ამერის კონტინენტიდან და მიღებული ფრიდან. და სულჯერ ფიქრობ ხოლმე, რა სჭამდნენ ევროპელები? და მათ შორის ხოცრის ქართველებიც. ესე იგი, იქამდე სანამ კოლუმბია აღმოჩენდა ამერიკას. იმიტომ რომ ეს ხო არის მთავარი საბაზო პროდუქტები ჩვენი. ესე იგი, ესეც დიფუზიამ გამოიწვია. ანუ გამოიწვია იმან, რომ კულტურის ელემენტები, ეს კულტურის ელემენტებია მაინც, ესე იგი, გამოდიოდა ერთი ადგილიდან მეორეზე. თუმცა ერთის უნდა ვახსენო აქ, რომ ამერიკიდან მოვიდა აგრეთვე თამბაქო. ამაზე უკვე კარგს ვერაფერს ვიტყვი, იმიტომ რომ ჩემი მონაცემებით ყოველი მესამე ზდასრული ქართველი ეწევა სიგარეტს. არ ვიცი ესეა თუ არა, მაგრამ ესეთია მონაცემები. და ყოველი მეხუთე კვდება სწორედ სიგარეტთან და თამბაქოსთან დაკავშირებულ ავადმყოფობებისაგან. Ну, ალბათ ამას უნდა ეშველოს. იმიტომ რომ თქვა დასავლეთის ქვეყნებში საოცრად იკლო სიგარეტის მოწევა. მაგალითად ამერიკაში განსაკუთრებით და ახლა გუშინ წავიკითხე სწორედ რომ საფრანგეთში წინა წელს არა ესე იგი 2017 წელს ერთმა მილიონმა ადამიანმა დაანება თავი პაპიროსის წევას ან სიგარეტის წევას. ეს ჩვენთვისაც ალბათ გაკვეთილი უნდა იყოს. ახლა აქ დიფუზია, მაგრამ ყოველ ეტაპზე იყო კულტურები რომლებიც გასცემდნენ და იყო კულტურები რომლებიც იღებდნენ სხვის მოწოდებულ ინოვაციებს. ასე იყო. სხვაგვარად რომ ვთქვათ, იყო დონორი კულტურები და იყო რეციპიენტი კულტურები. და მაინც შეიძლება ითქვას, რომ მთლიანობაში აი რაღაც წონასწორობა არსებობდა. იმ გაგებით, რომ ისეთი მსოფლიო ცივილიზაცია მეტნაკლებად წარმოადგენდა აი ყველა რეგიონის მიერ შეტანილი წვლილის კონგლომერატს. Ну, ხო ვთქვათ, ქაღალდი შექმნეს ინდოეთში, ჩინეთმა მისცა ფაიფური, მისა თოფის სამალი, თუმცა თვითონ არ იყენებდა აგრესიული მიზნებით, სხვა მიზნებით იყენებდა სრულიად ამას. ჩაი, თქვათ არა, ფინიკიელებმა მისცეს სოფლიოს ანბანი,
არაბებმა ჩვენს მოგწეს რიცხვები თქვა დღესაც არაბული რიცხვები წერ. ესე იგი, ეს იყო მაინც კონგლომერატი ყველას მიერ შეტანილი წვლილის,